მოგესალმებით, დღეს მინდა წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი ახალი და უმწვავესი სამართლებრივი დასკვნა ქართული ოცნების რუსულ კანონთან დაკავშირებით. ეს არის საერთაშორისო ექსპერტების მიერ, ექსპერტული საბჭოს მიერ, რომელიც ევროსაბჭოს წიაღში ფუნქციონირებს, მომზადებული დეტალური დასკვნა. დასკვნა შედგება 25 გვერდისგან, 164 პარაგრაფისგან და თითოეულ პარაგრაფში დეტალურად არის გაანალიზებული მუხლობრივად, მათ შორის რუსული კანონი. ეს არის უმძიმესი დასკვნა, რომელიც ადასტურებს კიდევ ერთხელ, რომ არათუ რომელიმე ჩანაწერია ამ კანონში პრობლემური, არამედ ეს კანონი თავიდან ბოლომდე, მისი მიზანი, მისი ამოცანა, მისი სულისკვეთება და მისი თითოეული მუხლი არის წინააღმდეგობაში იმ ევროპულ სტანდარტებთან, რომლის დიდი ნაწილი საქართველოში უკვე მოქმედებს, ვინაიდან ჩვენ ვართ უკვე ევროსაბჭოს წევრი, და ასევე წინააღმდეგობაშია იმ ევროკავშირის სტანდარტებთან, საიდკენაც კონსტიტუციის თანახმად ჩვენი ქვეყანა უნდა მიდიოდეს. ეს დასკვნა კიდევ ერთხელ ამხელს და აბათილებს ქართული ოცნების ტყუილს და დეზინფორმაციას, რომ თითქოს არავის არ მოუდგენია არგუმენტები რუსული კანონის წინააღმდეგ. ამ 164 პარაგრაფში მოცემულია დეტალური ანალიზი, რამდენად წინააღმდეგობაშია ეს კანონპროექტი იმ სამართლებრივ სტანდარტებთან, რომელიც მოქმედებს მათ შორის საქართველოში. ამ არგუმენტების უდიდესი ნაწილი ჩვენ ასევე, როგორც საპარლამენტო ოპოზიციამ, ასევე სამოქალაქო საზოგადოებამ პარლამენტში წარმოადგინეთ იმ გარემოში, რა გარემოც ყველა ნახეთ, მიკროფონების გამორთვის, გაძევების, გაჩუმების და ასე შემდეგ ფონზე. და ახლა ეს არის წერილობით წარმოდგენილი 25 გვერდიანი დასკვნა სოფლიოში ძალიან მაღალი რეპუტაციის და სანდოობის სამართლის ექსპერტების, მათ შორის პროფესორების, აკადემიკოსების, პრაქტიკოსების მიერ დაკომპლექტებული საბჭოს მხრიდან, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს საბჭო ფუნქციონირებს ევროსაბჭოს წიაღში. ეს დასკვნა კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ რუსული კანონი თავიდან ბოლომდე, პირველი სიტყვიდან ბოლო სიტყვამდე, ეს არის სრულად შეუსაბამო ევროპულ სტანდარტებთან. ბოლოს ეს დასკვნა მთავრდება შემდეგი შეჯამებით, რომ არ არსებობს არანაირი გამართლება ამ კანონისა, რომელიც ევროპულ სტანდარტებთან მოიყვანს მას შესაბამისობაში. ამიტომ ეს კანონი არ ექვემდებარება არანაირ გაკეთილშობილებას, არანაირ შელამაზებას. პირველი სიტყვიდან ბოლო სიტყვამდე ეს არის მავნებლური სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული კანონი და შესაბამისად ის უნდა იქნას მოხსნილი დღის წესრიგიდან და ქართულ ოცნებას აქვს ერთადერთი სწორი სვლა, გაიწვიონ ეს კანონი უკან. ამის შესაძლებლობა პროცედურულად არსებობს პრეზიდენტის ვეტოს განხილვის მომენტში. ეს არის ერთადერთი სწორი სვლა, თუმცა პოლიტიკური თვალსაზრისით ნათელია, რომ ხელისუფლება, რომელიც ამ ტიპის კანონი მეორედ დააბრუნა და გაწირა ქვეყანა ძალიან მძიმე პოლიტიკური, დიპლომატიური, ეკონომიკური, სოციალური შედეგებისთვის, რა თქმა უნდა, აღარ უნდა ინარჩუნებდეს ხელისუფლებას და ეს დარწმუნებული ვარ, ასეც მოხდება საპარლამენტო არჩევნებზე 26 ოქტომბერს.